ჩვენ ვართ ყველგანი, სადაც საქართველოა. ეჭეშმარიტად ქართულ ტალღას უსმენთ. Radio Ardaidardo საეთერო სტუდიიდან თაკო გეხმიანებათ. მოგესალმებით ანუ ყველას კიდევ ერთხელ და ალბათ გახსოვთ ის რომ დღეს პარასკევია და თავისთავად გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად სურს. წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები: უნიჭერის მუსიკოსი ალეკო ბერძენიშვილი და მომღერალი ნანკა გვარი. მივესალმები ჩვენ სტუმრებს აღაუმშვიდობის. გამარჯობა. გამარჯობა, როგორ ხართ? როგორ განწყობაზე იმყოფები და მადლობა ჩვენთან მოგზარებისთვის. მადლობა თქვენი. ჩვენი არ განწყობაზეო. ისეთი როგორც პრინციპში ალბათ ჩვენს უდარდელ ტალღას არ დაიდარდო შეეფერება. ხომ ასე თან ახალი სიმღერით გვესტუმრეთ, რომელიც ასე ვთქვათ ექსკლუზივი სახი და პრემიერდება ჩვენს ეთერში და გვექნება ცოცხალი შესრულებაც. Კარგით, ესე იგი, სანამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა? მე როგორც ვიცი, ნანკა იღებდა მუსიკალურ პროექტში დიდ სცენა, ხო? მონაწილეობას საკმაოდ წარმატებულად და აი როგორ შეხვდით ერთმანეთს და როგორ დაიბადა თუნდაც ის სიმღერა, რომელიც დღეს გაჟღერდება ჩვენს ეთერში და ძალიან კარგი ვიდეო რგოლია გაქონდა დააღნიშნა. ამ სიმღერას კი ორიგინალური. Sen მოყვებით მე? ხო, ბრავჩი, მოყვე. ვინ დაიწყებს აბა? ესე იგი მე და ალეკოს ურთიერთობა დაიწყო ბევრად უფრო ადრე, ვიდრე დიდ. ანუ ამ პროექტიდან არა? ამ პროექტიდან არა, სადაც უკვე ერთი წელი უსრულდება ჩვენს მეგობრობას. მივედი ჩემი სურვილით და ჩემი ნებით, რომ ჩაგვეწერა სიმღერა. რომ ჩაგვეწერა სიმღერა, ოღონდ მალულად ხალხისგან და ჩემი ჭია გამეხარებინა. ხო. Ну, сейчас уже алеко. Да, რომელ სიმღერაზე იყო? ამ სიმღერაზე იყო, სიმღერაზე? Ара, ეს სიმღერა არის ინგლისურენოვანი, ორიგინალური, ჩემი მე ვარ ავტორი, ჩემი ნაწერია და რეალურად ვიდეო გვინდოდა ამ სიმღერაზე. შემდგომ ნანკა მიიღო მონაწილეობა ერთ-ერთ ქართული მუსიკალური პროექტის კასტინგზე, სადაც შეასრულა ექს სიმღერა ისევ შენ. და მან მივხვდი, რომ ანუ ეს სიმღერა უნდა გაკეთდეს რა და ვიდეოც ეს სიმღერა ამ სიმღერაზე უნდა გადაიღო. Ну თავისთავად ალბათ მაინც ქართულ ენოვან სიმღერაზე ჯობია ხო საქართველოში ვიდეო რგოლის გადაღება, ანუ კი ბატონო, ჯერ ესეთი მაგიტომ და უფრო მომგებიანი იქნება, მე ესე ვფიქრობ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება უცხოურ ენაზე სიმღერებს არანაკლებ ასრულებ და შემსრულებ. კი, ასეა ზუსტად. კარგი, ნანკა, შენ პირადად როგორ აღმოჩნდა იმ პროექტში, მუსიკალურ პროექტში, შენი ნებით, შენი მეგობრების ოჯახის წევრების სურვილით, როგორ დაიწყო ეს ყველაფერი და რამ დაგაკავშირა, ასე ვთქვათ, სცენას, სიმღერას? არავისნება არ იყო ეს ნიშნით. არავის არ უნდოდა რომ ამას უყურებდი. ჩემი ნებით გავედი, იმიტომ რომ ჩემი ერთ-ერთი უძლიერესი რაღაცა ფობია დამეძლია სცენის შიშავონ ოღონდ სიმღერის სიმღერის კუთხით. მღერი ალბათ 6-7 წლიდან. ვერ გეტყვით რომ რაღაცა უყურებდი ამ ყველაფერს პროფესიონალურად და სპეციალობად არ ვაპირებდი რომ ექცია და ეხლა თეატრის მსახიობი, მაგრამ და ეხლა ვაპირებ რომ ესეც იყოს ჩემი პროფესია. და რამდენად დაძლია ეს აღნიშნე, რომ აი პროცესშია. პროცესშია. ანუ ღელავდი ალბათ ხო თავისთავად ამ პროექტის განმავლობაში. არიან ახლა შემსრულებლები ძალიან ბევრი პროექტის გამარჯვებული და მონაწილეც მოსულა და ამბობენ რომ პირიქით მოსტონთ ეს ყველაფერი. და რა შეიძლება ბევრ მუსიკალურ პროექტში აქვს სურვილი იმისა რომ მიიღონ მონაწილეობა და შენ პირადად ხო ეს რა დაგიტოვა ამ პროექტმა? ხო ეს ვთქვი რომ თვითონ პიროვნულად უნდა იყო რაღაცნაირად აი იმისი რაღაცნაირი შეჯიბრის ტიპი უნდა იყოს. ანუ შეიძლება თუნდაც არა, ჩემთვის არის ნევროზი. უბრალოდ ღელვა აი სიტყვა, ეს ადრენალინი არის ძალიან სასიამოვნო და ამას ძალიან მალე მიხვდება ნანკა და ვითო, ვიცი რა არის, არიან ადამიანები, ვინც ვერასოდეს ვერ შეძლებს ამას. აი, მე რაც არნა საქმე კარგად ვიცოდე, როცა უკვე შეფასებაზე მიდის, ფიქრობ რომ იქ რაღაცა ვერ შეძლება. ხო. ხო, აი ძართულია. შენ რამდენად იხარჯებოდი აი მაქსიმალურად ამ პროექტში? ანუ კმაყოფილი. აი მაგას ვაფრო, როდესაც შეში უკვე რაღაცნაირად შენს შესაძლებლობებს ადაბლებს, ანუ იმას გულისხმობ რომ ბოლომდე არ შეგიძლია რომ აჩვენო შენი მაქსიმუმი, იმიტომ რომ ნუ ფიზიკურად ვერაკეთებ შენი ნერვიულობას.
აი მან მაგას ამბობ რომ 100% ვერდავდა რომ ეს ყველაფერი გაივლის აუცილებლად და აი შე როგორ ფიქრობ ბალიკო კიდევ სხვა მუსიკალ პროექტებში უნდა მიიღოს მონაწილეობა არა მარტო საქართველოსი აქვს საუბარი რაც გარკვეული გეგმები გვაქვს რომ მოგატყუო გლობალურ ბაზარზე გასვლა თუმცა კოვიდიდან გამომდინარე ალბათ რაღაცა გეგმები ვერ ხო ჯერჯერობით კოვიდით თვათ კოვიდსაც დავაბრალებთ ბევრი საქმეა გასაკეთებელი ესეც რა და ნუ ეს კოვიდიც გაივლის ხო ადრე თუ გვიან ადრე თუ გვიან კი აუცილებლად და რა ვიცი პროექტებზე არ ვიცი რამდენად მაგრამ ნუ ზოგადად გვინდა გლობალურ ბაზარზე გასვლა და მაგ ყველაფერს უმიზნებთ და იქნება აქტიური მუშაობა ახალ სიმღერებზე ხო როგორც აუცილებლად კი და ეს ყველაფერი ბრავო რეკორდში კი ბატონო რა თქმა მე როგორც ვიცი ბევრი საინტერესო პროექტი მიიწერება თქვენ სტუდიაში და რამე სიახლე ხომ არ არის ისეთი რაც შეგვიძლია რომ გავაჟღეროთ ახლა ჩვენ და ჯერჯერობით თავ შევიკავებდი არის როგორ არ არის თავ შევიკავებდი ჯერჯერობით აი ეს ყველაფერი გახდება ოფიციალური მე შემდეგობა ხა კარგი და ახლა უფრო დაწროლებით ვისაუბროთ იმ სიმღერაზე რომელსაც დავა პრემიერებთ. ისევ შე, ხამასია. კაი, გამიმეორეთ შეკითხოთ. ანუ იმ სიმღერაზე ვისაუბროთ, რომელსაც დავაპრემიერებთ, ეს სიმღერა ყველა მიცის, უბრალოდ ეს იქნება თქვენებური ვერსია ამ სიმღერის, ხამასია. ხო, ისევ შენ, ლეგენდარული რომანსი, ანდრია ყარაშვილის რომანსია. რომელიც, რა ვიცი, ძალიან ბევრჯერ გადაიმღერა და გაკეთდა და ქავერი მეიქი და ასე შემდეგ ამ სიმღერის. ეს კი შენ იმდენად მოგეწონა ნანკა შესრულებით ეს სიმღერა რომ გადაწყვიტე რომ რაღაც ახლებურ ვერსიაზე გემუშავა და კლიპიც ამაზე ყოფილიყო. ორგანული აღმოჩნდა ეს ყველაფერი რომ ნუ აი მივხვდით რომ ეს სიმღერა უნდა გაკეთდეს. ქონდა რამდენიმე ვარიანტი, გავაკეთე არანჟირება, წავშალე, გავაკეთე მოკლედ და რამდენ ხანში მიიღეთ აი საბოლოო ვერსია, მოდი ასე ვთქვათ. დაახლოებით 1-2 კვირაში ვთქვით, რომ აი ეს იყო ეს არის რაც გვინდა, ხო, და რაც უნდა გაჟღერდეს ხალხისთვის. ჩემი აზრით ძალიან ძალიან საინტერესო გამოვიდა. კლიპზე ვინ იმუშავა? კლიპზე იმუშავა თინა შეროშერიძემ, იგივე თინა ატამამა. და ხატვარი და კოსტიუმების დიზაინერი, რაც აი ძალიან მნიშვნელოვანი ამ კლიპში. არის გოლ ადამიანი, რაღაცა საოცარი დიზაინერი. მე მეგობარი და ჩემი დიზაინერი. ძალიან კარგი. კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ მართლა საოცარი ესეთი ორიგინალური და ლამაზი ვიდეო როგორი აქვს ამ სიმღერას, კარგი ვერსიაა, რომელიც ახლა გაჟღერდება ჩვენს ეთერში და ორი ოდესი თქვი საომალო გეგმებზე. იგივე ალეკო მაინტერესებს შენ თუ აპირებს, რომ აი ეს სიმღერა ჩაწერო სოლოთ, იგივე დუეტი ხო შეიძლება რა თომაც არა? კი, ყველაფერი შეიძლება. ძალიან საინტერესო იქნება. აი გეგმავთ უკვე? შეიძლება ყველაფერი არ ვიცი რამ ნუ არ მოგატყუო მე ჩემი თავი ვიპოვე აი სადაც ვარ მუსიკალური პროდიუსერი არის ჩემი თუმცა იმდენად კარგად ვღერი რომ მე ფიქრობ რომ ჩაიწერო რაღაც სიმღერები თუნდაც წელს ერთ წელში რაღაცა ერთი სიმღერა მაინც არა დუეტზე დავითანხმე ხმ მე ამის კი ანუ ესე იგი შენ გაქვს როლი მისა რომ შედგეს ფენი როგორ არ მაქვს ხა მეც მაქვს ასე რომ და უფრო მარტივი იქნება უფრო მარტივი იქნება მოდი ასე ვთქვათ ნანკასთვის აი დაძლევა სცენის ხო როგორც იყოს საუბარი მე ფიქრობ შენ უფრო გაუმარტივებ და დუეტი ძალიან საინტერესო იქნება ფენი ერთობლივი ხო მე ფიქრობ რომ აი ახლა დაიბადა ჩვენს ეთერში ასეთი კარგი იდეა თქვენი ერთობლივი სიმღერის ასე რომ იმედი მაქვს მალე განახორციელებთ და გესტუმრებით და ვაპრემიეროთ თქვენი დუეტი შემდგომი სტუმრობისას. მადლობა მობრძანებისთვის, მე ჯანმრთელობას გისურვებთ პირველ რიგში და ბევრ საინტერესო კარგ ახალ ჭეშმარიტად ქართულ პროექტს რომელსაც ესტუმრებით რადიო არ დაიდარდოს. ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და ნანკა გვარი ისევ შენ რომელსაც ერთად მოვისმენთ ახლებური ვერსია ნაცნობი სიმღერის მოისმინეთ შეაფასეთ შეიყვარეთ სარეკლამო რგოლის დასრულებისთანავე ვაგრძელებ ჩვენს გადაცემას მორიგ სტუმრებთან ერთად დროებით.